ცოტა ანალიზი დაბრუნდა ეთერში დღეს ჩვენი სტუმარი რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე. ხათუნა, ეხა გადავდივართ საფრთხეებზე. მე კიდევ ერთ თქვენ ციტატას მოვიყვან. დავით უსუფაშვილმა აღნიშნა ერთხელ, რომ ჩვენ ვერასდროს ვიქნებით სუპერპოპულარული პარტია. იქიდან გამომდინარე, რა იდეებიც გვაქვს და რა გამოხმაურებას ყოფილა საზოგადოებაში ამ აზრებზე. ამიტომ იმის ილუზია, რომ სუპერპოპულარული პარტია ვიქნებით და დიდ მხარდაჭერას დავიმსახურებთ, არ უნდა გქონდეს. შესაბამისად, რესპუბლიკური პარტიის ქრონიკული პრობლემა, დაბალი რეიტინგი. აიძულებს პარტიას იმისაც, რომ მან მიაღწიოს თავის პოლიტიკურ მიზნებს, რომ იგი მუდმივად იმყოფებოდეს ერთგვარ, ასე ვთქვათ, გადარჩენის კიდობანში. იმყოფებოდეს რაღაც დიდ კოალიციაში. რესპუბლიკური პარტია თავის დროზე მოვიდა ხელისუფლებაში ნაციონალური მოძრაობასთან ერთად კოალიციაში. შემდეგ იყო დიდი პაუზა, როგორც კი იგი დარჩა კოალიციის გარეთ და იგი ისევ დაბრუნდა ხელისუფლებაში, უკვე კოალიციაში ქართულოსნებასთან ერთად. კოალიციის დაშლა რაიმე მიზეზით იქნება თუ არა საფრთხე რესპუბლიკური პარტიისთვის? სანამ კონკრეტულ საფრთხეზე გადავიდეთ, რასაც აღვიქვამ, შესაძლებელი იყოს პარტიის საფრთხეს, აი განცხადება, რომ ჩვენ ვერასდროს ვერ გახდებით სუპერპოპულარული პარტია, იმაზე კი არ არის ხაზგასმა, რომ რაღაც რეიტინგები გვექნება დაბალი თუ მაქსიმალური მასიური მხარდაჭერა არ გვექნება. ეს არის იმასთან დაკავშირებით გაკეთებული განცხადება და მე ვეთანხმები ამას, მაგიტომაც მოვიყვანე თათოს ნათქვამი სიტყვები, რომ ჩვენ არ ვართ პოპულისტური პარტია, არ გვაქვს პოპულისტური იდეები. ჩვენი იდეები ყველაზე ახლოს რაც შეიძლება გაგვახსენდეს, ნაციონალური მოძრაობის ნაკლოვანებები, საფრთხეები, რაც შეიძლება მოყოლოდ ნაციონალური მოძრაობის ერთპარტიულ მმართველობას, ჩვენ დავინახეთ გაცილებით ადრე, ვიდრე რომელიმე სხვა პოლიტიკურმა ძალამ შეიძლება ითქვას და ძალიან მალე გავხადეთ ეს საჯარო და ვლაპარაკობდით ამაზე ღიად. ჩვენ გვიწევს ხშირად არაპოპულარული ნაბიჯების გადადგმაც იმისთვის, რომ ვიყოთ ჩვენი ამორჩეველის ორიენტირი. ეს იქნება მცირე რაოდენობის ამორჩეველი თუ ბევრი ამორჩეველი. ჩვენი მიზანია, რომ ჩვენ ყოველთვის მათთვის ვიყოთ ორიენტირი. სამომავლოდ მათ კონდეთ არჩევანი, როდესაც მიდიან საარჩევნო ყუთებიდან. მოდი მარტივი სიტყვებით რომ ვთქვათ, თქვენი ამოცანა არ არის ამორჩევლის რაოდენობის გაზრდა პოპულისტური ლოზუნგების მეშვეობით? მეშვეობით არა, კი რა. ამის ნაცვლად თქვენ გირჩევნიათ ყავდეთ თქვენი ერთგული ამორჩეველი და თქვენ არ გადაუხვიოთ თქვენ დეკლარირებულ პრინციპებს. კი, ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანი ასე იყო ყოველთვის 27 წელს გავხდებით მალე. ეს დეკლარირებული პრინციპები, აი ამის გაგება მაინც. ჩვენ ვიყოთ თანმიმდევრული, ჩვენ ვიყოთ პრინციპული, ადამიანის უფლებები იყოს. ადამიანის უფლებები, კი ბატონო. ადამიანის უფლებები, რომ ადამიანი არის ყველაზე მთავარი. ჩვენი ქვეყნის ორიენტირი რა უნდა იყოს? ევროატლანტიკური არჩევანი, ინტეგრაცია, ადამიანის უფლებები. ბევრი. ანუ ის საფაზო ეკონომიკა, კი. მითხარით ამას წინათ, რომ ვთქვათ, კი, ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი ამომრჩეველი, იმ ამომრჩევლის, რომელიც ჩვენი ერთგულია წლების მანძილზე, ვიყოთ მათთვის ორიენტირი ყოველთვის, მათ არ გაუცროთ იმედები, ყოველთვის ვესაუბროთ მათ და გვინდა, რომ ეს ამორჩეველი ამ ამორჩეველის რაოდენობა გაიზარდოს. ყველა პარტიის მიზანია, რომ მას ყავდეს მეტი და მეტი ამორჩეველი. ამას ჭირდება მუშაობა. კომუნიკაცია სწორედ იმიტომ აღვიქვამ ერთ-ერთ მხარეს, რომელსაც უფრო მეტი უნდა ვიმუშაოთ, რომ გჭირდება ამ ჩვენ ესეთი ჩვენი ამორჩევლის, რომელიც არის ჩვენი ერთგული, რომელიც არ არის სტატისტიკ, როგორც თქვენ ამბობთ, საშუალო სტატისტიკური კატეგორია, შესაძლებელია. ამის კვლევა არავის არ გაუკეთებია. ერთ-ერთი ჩვენი თქვენ მიგაშენდეთ თქვენი ამორჩეველი ელიტარული ქართველებია. არა, ასე არ მემაჩინა. ეს არიან ქართველები, რომელსაც ჯერა ჩვენი იდეების, ეს არ არის ასე ერთ ყუთში მოგცვა ელიტარული ან განათლებული ან სოფლად ცხოვრობენ ქალა, ესე არ არის. შევხედოთ, ხათუნა, შევხედოთ NDI-ის კვლევების დინამიკას. 2013 წელს პრორუსული განწყობები იზრდებოდა 13%. აი, ეს არის ერთ-ერთი საფრთხე, რომელსაც მინდოდა. 2014 წელს ეს განწყობები უკვე გახდა 20% და წელს საქართველოს მოსახლეობის 31% მხარს უჭერს საქართველოს გაწევრიანებას რუსეთის მიერ ინიცირებულ ევრაზიულ კავშირში. ეს იმას ნიშნავს, რომ დაახლოებით ყოველწლიურად 10%-ით იზრდება იმ ადამიანების რიცხვი, ვისაც აქვს პრორუსული სიმპათიები. კი, შესაბამისად თუ ეს დინამიკა გაგრძელდა და მე ვერ ხედავ ერთას რამ შეიძლება შეუშალოს ხელი დინამიკის, ასე ვთქვა, ამ დინამიკას, ყოველ შემთხვევაში პარტიული კომუნიკაცია ამას ნამდვილად ვერ მოულის. მაშინ შესაძლებელია, ანუ თქვენი ორი პრინციპიდან ერთ-ერთს დაემუქროს საფრთხე. ეს არის ევროატლანტიკური ინტეგრაცია. ამ შემთხვევაში, ნუ მინიმუმ ერთს. ამ შემთხვევაში
მოხდება მარგინალიზაცია პროდასალური ჯგუფების და პირველ რიგში ერთ-ერთი მათგანი იქნება თქვენი პარტია, რაც გამოიწვევს უკვე შემთხვევაში იმ ამორჩევლის კლებას თუ არა, უკვე შემთხვევაში გაზრდას ნამდვილად აღარ ექნება ადგილი და ეს უკვე იქნება ზუსტად ის სტიგმა, რასაც ხშირად ხმარობენ ხოლმე რესპუბლიკურ პარტიას ყავს თავის ამორჩევლთა რაღაც სექტა, რომელიც მუდმივად არის ერთი დეგივე რაოდენობის და მისი რაოდენობა არც იზრდება და არც კლებულობს. არის თუ არა ეს საფრთხე? ეს საფრთხეზე როცა დავიწყოთ საუბარი, თქვენ პირველი ახსენეთ, ეს არის კოალიციის ერთიანობა. ეს არის აი კოალიციას თუ დაემუქრება რაიმე ტიპის საფრთხე, რომ ის აღარ იქნება ერთად, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ მაგის და ყველა ჩვენი პარტნიორი, რომ ჩვენ 2016-ს როგორც კოალიცია ერთიანი ძალით შევხვდეთ და ერთად გავიდეთ არჩევნებზე, მიუხედავად იმისა, რა თქმა უნდა, საფრთხეები არსებობს, რაღაც ტიპის საფრთხე. დღეს საფუძველი ამისი არ არის, პირიქით, უფრო კოალიციურობისკენ მივდივართ, უფრო გაჯანსაღებული, ასე ვთქვათ, შტოებს შორის ბალანსი, აღმასრულებელ საკანონმდებლო პრეზიდენტი, აქ დიდი პროგრესი არის, მე ყოველ შემთხვევაში აქ ვერ ვისაუბრებთ ღრმად ამ თემაზე, მაგრამ ამ კუთხით დღეს საფრთხე, რომ კოალიცია ერთად არ იყოს, არ არსებობს საფუძველი, თუმცა უნდა განვიხილოთ ეს როგორც საფრთხე და განვიხილავ ამას როგორც საფრთხე. მეორე მხრივ, აი კვლევებით ნაჩვენები საფრთხეები, რომ დღეს უკვე 31% ფიქრობს ამას. მე არ ვფიქრობ, რომ ეს ცოტათი არა რეალური მგონია მე პირადად, იმიტომ რომ არენდობით ენდია ეს კვლევას. ვენდობია ენდია ეს კვლევას. ჩავწერილი შეკითხვა აირა ეს კვლევას ყოველთვის არასდროს ეს ფული პარტეს ესე მის ქვეშ წინა კვლევები აირა ეს არც ეს არ დაგვიყენებია ეჭვის ქვეშ. მაგრამ მე მგონია რომ განაცხადა რომ ნამდვილი შედეგები იქნება არჩევნებზე, რომ ეს კვლევა არაფერს არ ნიშნავს, თავარი კვლევა წინ არის არჩევნებზე. აქვს, მაგრამ არჩევნები არის რეალური და სწორი კვლევა. იმიტომ ბოლო არჩევნება ჩვენა ჩვენი საზოგადოების დამოკიდებულება იმ პოლიტიკურ ძალების მიმართ, რომელსაც დეკლარირებული არის აქვთ პრორუსული არჩევანი. ამ არჩევნებმა აჩვენა რეიტინგებში ესე ჩანს, რომ საზოგადოების რაღაც ნაწილი, მაგრამ ეს ნაწილი ჩემი დაკვირვებით აღარ 20-30% არ უნდა ცდებოდეს და შეიძლება რომ არსებობდეს 20% ქართულ საზოგადოებაში, ვინც ესეთ არჩევანს აკეთებს, 31% ჩემთვის შემაშფოთებელი რიცხვი. რა თქმა უნდა, ეს არის საფრთხე. ამ კუთხით არამხოლოდ პარტიის კომუნიკაცია, რა თქმა უნდა, გაცილებით მეტი სამუშაო გასაკეთებელი. რა ვიცი, მე მგონია რომ 31-დან ძალიან ცოტა მიცის რა არის ევროზიული კავშირი და ძალიან ცოტას ეს ისეს რა არის. ესეც არის პრობლემაში, რომ არსებობს კიდევ ამავე კვლევაში ერთი შეკითხვა, სადაც 55% პასუხობს, რომ მათი ვარაუდით რუსული გავლენა და გაიზრდება. 55% ხედავს გავლენის გასდას როგორც საფრთხეს, ანუ ეს არ არის პრორუსულად განწყობილი ამომრჩეველი თუ საზოგადოების ნაწილი, ის ხედავს ამას როგორც ნეგატიურ გავლენას, პირიქით, როგორც საფრთხეს. ის ადამიანებიც კი ფიქრობენ, რომ გავლენები გაიზრდება. კი, ვისაც ამ გავლენების მიმართ სიმპათია არ აქვს. რა თქმა უნდა, ეს მოლოდინები შეიძლება კონდეს. კი ბატონო, შევაფასოთ საფრთხეები. საფრთხეს ესეც მინუსკულაა, ხო, როგორც ვთქვი. ამას უფრო შევაფასებ იქიდან გამომდინარე, რომ კოალიციის ერთიანობის საფუძველი ეს არ არსებობს, თუმცა ყოველთვის უნდა განვიხილოთ, იმიტომ რომ მე მთელი პარტიის განვითარება, რაღაც არჩევნების იმზადება კოალიციურ რეჟიმში ხორცელდა, ამიტომ არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე რაიმე ტიპის საფრთხე ძალიან დიდ საფრთხეს შემქმნის ყველა პარტიას, ამიტომ ამ საფრთხეს რაღაც ალბათ მინუს 2, ჯამურად ალბათ მინუს 2 ჯამში. ჯამში მინუს 2. მინუს 2 ერთი. საფრთხეები მინუს 2. ძალიან ცოტა და ნუ რუსული საფრთხე არსებობს. კოლეგები ამას აჩვენებს და მე მგონი ბევრი გვაქვს. კი ბატონო. ძლიერი მხარეები. ძლიერი მხარეები. რა არის რესპუბლიკური პარტია ძლიერი მხარეები? ვფიქრობ ლიდერების სიმრავლე არის ერთ-ერთი ძლიერი მხარე. ჩვენ შეგვიძლია ერთდროულად რამდენიმე ლიდერის, ბევრი ლიდერია პარტიაში, ეს არის ძლიერი მხარე, რომ შეგვიძლია საზოგადოებისთვის ყველა ჩვენს ლიდერს, აი თქვენოთ რა არც მიუწეროთ რომ რესპუბლიკელია, უკვე აქვს ცნობადობა, რომ ეს არის რესპუბლიკელი ლიდერი, რესპუბლიკელების წარმომადგენელი. ცნობადობა და ლიდერობა ბევრი ჩვენგანის პარტიაში არის ერთ-ერთი ძლიერი მხარე, თუმცა ბევრი ევროპული პარტია, ვისთანაც მისაუბრეთ, თვლის, რომ არ არის თვალთ ესეთი ძლიერი მხარე, ესეთი ამ სიმრავლე ლიდერების. ჩვენ მე ვფიქრობ, რომ ეს სიძლიერე არის და პარტიული სტრუქტურები. აი ჩვენ ვართ ერთადერთი პარტია, მე ასე ვიტყოდი, რაც ვილაპარაკოთ, თუ სხვა პარტიები არის, მე მგონი არა, სადაც თავმჯდომარეები იცვლება. ჩვენ გვაქვს ესე იგი ყველა ორ წელიწადში ყრილობა, სადაც გვაქვს არჩევნები, ვირჩევთ ეროვნულ კომიტეტს და ეროვნული კომიტეტი იქცევს თავმჯდომარეს.
ყავს უკვე 4 ყოფილი თავმჯდომარე. Akidan samive, sami tavshdomare Dato Usupashvili, Dato Berdzenishvili, Yuliane Khaindrava, arian eronuli komitetis tsevrebi dgresats. Isini aktivurat chartuli arian partiis ganatarbashi, partiis politikashi da politikur protsesebshi. Es ari zalyan mefikrob sizliebda. Chemtvis, rogorts tavshdomarestvis, qvela operativuli gadatsqotilebis dros, politikur diskussiis dros, strategiuli gadatsqotilebis migebis dros, erteti formati arsebs es traditsiuli chventan, ara formalizebuli, ro chven 4 tavshdomare ertats vtsdebit da am qvelaferzeb saubrot. An institutsiuri mexsiereba is ორია პარტიის გამოცდილება პარტიის რჩება პარტიაში და ეს არის ერთ-ერთი ძლიერი მხარე ვფიქრობ. გარდა ამისა ეს თანმიმდევრულობა და პრინციპულობა მე ვფიქრობ ის არის რაც გვინარჩუნებს ამომრჩეველს. ანუ ჩვენი ამომრჩეველი მიუხედავად იმისა რომ ძალიან კრიტიკული ამომრჩეველი ყავს, ჩვენი ამომრჩეველი არის ის ამომრჩეველი რომელიც ძალიან სწრაფად რეაგირებს ჩვენს ნებისმიერ კომპრომისზე. კოალიციაში ყოფნა ნიშნავს ბევრ კომპრომისს, გვიწევს კომპრომისების გაწევა, აი კომუნიკაციას მაგიტო უკავშირო. ხშირად ჩვენი კომპრომისი კარგად არ არის მიტანილი ხოლმე ჩვენს ამომრჩეველთან, რომელიც არის კრიტიკული მომთხოვნი, ითხოვს რომ აუხსნა, ითხოვს რომ კარგად მკაფიოდ გაიგოს რატო წახვედი კომპრომისი ამ კონკრეტულ შემთხვევაში და გვჭირდება რომ აი ამ კომპრომისების პირობებში კარგად ველაპარაკოთ ჩვენს ამომრჩეველთან. ესეც არის ერთ-ერთი ძლიერი მხარე რომ ჩვენს ამომრჩევლისთვის ყოველთვის ვართ ორიენტირი პრინციპულობის, თანმიმდევრულობის და იმედი აქვთ მათ, რომ ჩვენი კოალიციაში ყოფნა კოალიციას გააძლიერებს ამ კუთხით. თქვენ აღნიშნეთ, რომ რაღაც ტიპის გადაწყვეტილებები შეიცვალა ჩვენი დამოკიდებულების შემდეგ. შესაძლებელია თუ არა, რომ შემდეგ არჩევნებზე კოალიცია გამოვიდეს ესეთი სახელწოდებით. კოალიცია ქართული ოცნება ტირე რესპუბლიკური პარტია. ეხლა ამაზე ლაპარაკი ნართულად არ ამგონია, იმიტომ რომ ჩვენ ეხლა რა ვითარებაშიც ვართ კოალიციურად, აი ბოლო ცვლილებები იყო ერთ-ერთი დამადასტურებელი ამის და აქეთკენ მივდივართ. მე მგონი შეუცვლელად უნდა გახდეს ეს პროცესი, უნდა წავიდეთ უფრო მეტი კოალიციურობისკენ. ჩვენი განცხადებები საჯარო ძალიან ხშირად რომ მოდერნიზება ჭირდება კოალიციას, ჭირდება უფრო მეტი ეფექტურობა, კოალიციური შეთანხმება. იქნება ეს არჩევნებამდე თუ არჩევნების შემდეგ ეს უკვე მსჯელობის საგანია, მაგრამ ჩვენ გვჭირდება შეთანხმება. მეტი კოალიციურობა გვაქვს თვითმართველობებში, ერთგვარი კოალიციურობა ალბათ დასახვეწია ესეც, პარტია, რამდენიმე პარტია ადგილობრივ დონეზე აღარ გვაქვს ეს ერთპარტიული საკრებულოები, ასე პარლამენტში გვაქვს ესეთი ვითარება და დღეს უკვე აღმასრულებელ შტოში ეს კოალიციურობა არის ერთგვარი მესიჯი ყველა პარტნიორისთვის კოალიციაში, რომ აქეთკენ უნდა წავიდეთ. გვჭირდება პასუხისმგებლობების განაწილება, გვჭირდება ჩვენება, რომ ჩვენი ვართ სანდო პარტნიორები ერთმანეთის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ უფრო კოალიციურობა იქნება და არა რაღაც ორი კონკრეტული პარტიის ერთობა არჩევნების წინ. ძლიერი მხარე არის თუ არა თქვენი კომუნიკაციის უნარი დასავლელ პარტნიორებთან? პრაქტიკულად თქვენ დარჩით კოალიციაში ის ადამიანები, ვისაც ექსკლუზიური შესაძლებლობა გაქვთ უკვე მას შემდეგ რაც თავისუფალ დემოკრატებმა დატოვეს კოალიცია, რომ კონდეთ გამოიყენოთ თქვენი კავშირები დასავლურ პოლიტიკურ ჯგუფებთან, ილაპარაკოთ მათ ენაზე. მე მგონი მარტო რესპუბლიკური პარტია დარჩა, ვისაც ინგლისურად შეუძლია ლაპარაკი პარლამენტში დღეს. ეს არის ძალიან მხარე. ქართულ ოცნებაში ძალიან ადამიანები ინგლისურად ლაპარაკი არ არის გარანტი იმის, რომ დასავლურ პარტნიორებთან კომუნიკაცია გვექნება. ენის ბარიერი სერიოზული პრობლემაა. თუმცა ეს არ უტყუდა ხმარ თუ რესპუბლიკელებში დარჩეთ. კი, რესპუბლიკელების ერთ-ერთი სიძლიერე არის. ისე და კომპიუტერი რო ეცით, ძლიერი მხარეა. ისე და კომპიუტერი, მე მგონი ყველა მიცის უკვე. ისეთი ის არის ახლა. ჩვენ ძლიერი მხარე არის ეს დასავლეთთან კომუნიკაცია, ჩვენი ეს იმიჯი, რაც რეალობა არის, რომ ჩვენ დასავლურ პარტნიორებს ვესაუბრებით, ის რომ ჩვენ გავძლიერდით ამხრივ კოალიციაში, იმიტომ რომ თავისუფალი დემოკრატები წავიდნენ, ეს არ უტყოდ, მე ვფიქრობ, უფრო მეტი პასუხისმგებლობა გადმოინაცვლოთ ჩვენზე კოალიციაში ამ კუთხით და მეტი უფრო მეტი ძალისხმევა გვჭირდება, რა თქმა უნდა, ჩვენს დასავლურ პარტნიორებთან, აი ესე უფრო ვიტყოდე. მაგრამ კი, ეს არის ერთ-ერთი ჩვენი ძლიერი მხარე, როგორც პარტიის, რომ შეგვიძლია ეს კომუნიკაცია და კოალიცია გავაძლიეროთ ამ კუთხით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. შევაჯამოთ ძლიერი მხარეები. პირველი პლუს ქულა. პირველი პლუს ქულა. ალბათ არ ვიქნები ძალიან ისა გადამეტებულ გაზვიად, არ გავაზვიადებ ამ ძლიერ მხარეებს, მაგრამ ვფიქრობ, რომ პლუს 7 ქულა უნდა დავწერო. პლუს 7. ბეთან ბევრის დამეხმარეთ და ბევრი ძლიერ მხარე ჩამოთვალეთ ერთად. კი ბატონო, პლუს 7. მე აქ იმისთვის რომ დაგეხმაროთ. ჩვენი ფორმატი ასეთია. ბევრი ძლიერეც ნახეთ. კი ბატონო, შესაძლებლობები. რა არის რესპუბლიკური პარტიის შესაძლებლობები?
მაგალითად არის თუ არა შესაძლებლობა ძალაუფლებაში ყოფნა. Ის რომ თქვენ პრაქტიკულად მიაღწიეთ წარმოუდგენელ წარმატებას, წარმოუდგენელ გულისხმობ რეიტინგიდან გამომდინარე, შეეცდებით თუ არა რომ ეს ძალაუფლება გამოიყენოთ გამოიყენოთ როგორც შესაძლებლობა პარტიის გაძლიერებისთვის, მაგალითად დაასაქმებთ სამინისტროებში პარტიულ ხალხს, ასევე იყენებთ თუ არა მაგალითად ძალაუფლებას რაიონებში საკრებულოების დონეზე, ეს აძლიერებს თუ არა პარტიას, ეს არის თუ არა შესაძლებლობა ამ შემთხვევაში? რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობის განაწილება სახელმწიფო სხვადასხვა აღმასრულებელ საკანონმდებლო ადგილობრივ დონეზე საკრებულოებში, რა თქმა უნდა, უზრდის შესაძლებლობებს პარტიას. დავიწყოთ იქიდან, რომ ესე იგი წარმოუდგენელი წარმატება, როცა ასე ვამბობთ, იმის გამო, რომ სამი მინისტრია დღეს უკვე აღმასრულებელ ხელისუფლებაში. გვახსოვს კარგად, რომ როდესაც კოალიცია ფუძნდებოდა, პირველ პარტნიორად დამფუძნებელმა ივით ნემანიშვილმა დაასახელა რესპუბლიკელები და თავისუფალი დემოკრატები. ჩვენ ვართ ერთ-ერთი დამფუძნებელი კოალიციის. დღეს ჩვენს რეიტინგზე საუბარი, რომელიმე ან დაბალი რეიტინგი, მაღალი რეიტინგი, ან დღევანდელი კვლევები, ჩვენ არ ვიცით კონკრეტულად რესპუბლიკური პარტიის რეიტინგი როგორი არის და დამოკიდებული როგორია საზოგადოებაში, ხო, არავის არ უკვლევია. შარშანდელი კვლევებით არ თორსები, აი კოალიციურად ხდება რეიტინგების გამოკითხვა აირაის და ინდიაის მხრიდან და არა პარტიულად. ამიტომ ეს ლაპარაკობს დაბალი რეიტინგი გვაქვს და ამის შესაბამისად სამი მინისტრი ეს ძალიან დიდი და წარმოდგენილი მიღწევა, მე მგონია რომ არ არის აბსოლუტურად მართებული საუბარი. მე ვფიქრობ რომ თავიდანვე, როდესაც კოალიცია შეიქმნა, ჩვენ უფრო ძლიერ გავძლიერდით საკანონმდებლო ორგანოში, უფრო მეტი პასუხისმგებლობა ავიღეთ საკანონმდებლო ორგანოში და ნაკლები აღმასრულებელში ყავდა ერთი მინისტრი მხოლოდ პაატა ზაქარიაშვილი. ფიქრობ რომ მაშინაც შეიძლება და მეტი პასუხისმგებლობა აიღო რესპუბლიკურ პარტიას, როგორი იყო მოლაპარაკებები მაშინ, ჩემთვის უცნობია, მაგრამ მაშინ რესპუბლიკურ პარტიამ არა იღო უფრო მეტი პასუხისმგებლობა აღმასრულებელ ხელისუფლებაში. დღეს ამ ხნის მანძილზე კოალიციურმა მუშაობამ, ჩვენმა, რა ვიცი, სანდოობამ, კოალიციაში პასუხისმგებლობამ, კვალიფიკაციამ, კომპეტენტურობამ განაპირობა ის, რომ ჩვენ კოალიციის შიგნით უკვე მივახციეთ იმას ამ მოლაპარაკებებით, ურთიერთთანამშრომლობით, რომ დღეს უკვე აღმასრულებელ ხელისუფლებაში უფრო მეტი პასუხისმგებლობა ავიღოთ რესპუბლიკელებმა. მე ვფიქრობ, ეს არის ერთგვარი რისკიც. იმიტომ რომ ამ ვითარებაში, როცა ძალიან ბევრი პრობლემაა ქვეყანაში, ამ პრობლემას აცნობიერებს ყველა კოალიციური პარტნიორი, პასუხისმგებლობის აღება ნიშნავს ერთგვარ რისკს პარტიისთვისაც, პასუხისმგებლობის გაზრდა. ჩვენ ეს გავაკეთეთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ თინახი და შეიძლება გიგლაგულაშვილი ძალიან წარმატებული მინისტრები იქნებიან. მე მგონია, რომ სხვანაირ რეალობასაც შეიტანენ თავრობაში და სხვანაირ მართველობას დაამკვიდრებენ, იმიტომ რომ ვიცი მათი მართველობის სტილი და როგორები არიან, ძალიან წარმატებული კომიტეტის თავმჯდომარეები იყვნენ. მათ შეუძლია ძალიან კარგად საზოგადოებასთან კომუნიკაცია, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი დღეს ფიქრობ ჩვენი კოალიციისთვის. ამიტომ მე ესე უყურებ. მოდი შეგაწვედით, როგორ გადაწყდა ეს ამბავი? როგორ გადაწყდა ქალბატონ ხიდაშელის თავდაცვის მინისტრად დანიშნვის ამბავი? ეს იყო ულტიმატუმი, ეს იყო პოლიტიკური ვაჭრობა, ეს იყო ბიზინა ივანიშვილის გენიალური პოლიტიკური სვლა? სად გადაწყდა? თქვენი შეთავაზება იყო თუ შეთავაზება იქიდან წამოვიდა? როგორ მოხდა ეს ამბავი? მოკლედ, ეს იყო პოლიტიკური პროცესი. როგორც კი გაჩნდა ვითარება, ისეთი გახდა, რომ თავრობა სჭირდებოდა დობის გამოცხადება, რა თქმა უნდა, კოალიციამ დაიწყო ამაზე მსჯელობა. ამ მსჯელობის დროს მე ვიყავი ჩემს ფრაქციასთან და ქუთაისში იყო მთელი დეპუტაცია მაგ დღეებში. მე წავედი, მე არ ვარ თვითონ დეპუტატი, წავედი ქუთაისში და ჩემს პარტიის წევრებთან ერთად, ანუ სადეპუტატო ჯგუფთან ერთად ვიხილავდით ამ საკითხს, როგორ მოგვცეულიყოთ, რა ყოფილიყო, რა შეიძლება გავკეთებინა. მოლაპარაკებები მიმდინარეობდა ასევე პარლამენტის თავმჯდომარეს და პრემიერს შორის და კოალიციურ პარტნიორებს შორის, აი პოლიტიკური საბჭო, რომელიც არის მართველი ორგანო, მის ძირითად შემადგენლობა იყო ქუთაისში ამ დროს. ითქვა უკვე რამდენჯერმე ჩვენგან, რომ ამ მოლაპარაკებების დროს, შიდა პარტიული მსჯელობის დროს და მოლაპარაკების დროს გაჩნდა შესაძლებლობა, რომ ორი მინისტრი, რომელიც წასულია და აუცილებლად უნდა შეიცვალოს, ამასთან ერთად, რაც აუცილებლობა შესაძლებელია, რომ სხვა შესაძლებლობებიც გავაჩინოთ. ამიტომ ჩვენი შეთავაზები იყო რესპუბლიკური პარტიის შეთავაზება. ჩვენი ინიციატივა იყო ჩვენი შეთავაზება. თინა ხიდაშელი გამხდარიყო, რაც, მაგრამ გადაწყვეტილება მე იყო პრემიერმა უკვე კოალიციურ მოლაპარაკებების დროს. გადაწყვეტილება იყო მისი, მაგრამ მე ვფიქრობ, მან ძალიან კარგად პრემიერ-მინისტრი შეთავაზეთ თუ ბიზინა ივანიშვილს? პრემიერ-მინისტრი, რა თქმა უნდა, ბიზნესმენი ამ პროცესში არ მონაწილეობდა, ეს იყო კოალიციური პარტიების შორის. არა, ეს იყო კოალიციური პარტიების შორის მოლაპარაკებების საგანი. პრემიერმა მიიღო გადაწყვეტილება თავად. გადაწყვეტილება მიიღო პრემიერმა. კი ბატონო,
ამით რესპუბლიკურმა პარტიამ გაიძლიერა პოზიციები თლიანად კოალიციაშიც. მე ვფიქრობ, რომ ფიქრობ კი რა ესეც არის ჩემის შეფასება. რესპუბლიკურ პარტიას ყოველთვის ჰქონდა თავისი ადგილი და როლი კოალიციაში. ეს ყოველთვის განსაზღვრული. ჩვენ კოალიციურ საბჭოში, რომელიც გადაწყვეტილებს მიმღები ორგანო, რომელიც გადაწყვეტილებს იღებს როგორც მიმდინარე პროცესში, ასევე სტრატეგიულ პოლიტიკურ გადაწყვეტილებს. აქ ყველა პარტია თანაბრად არის წარმოდგენილი დღეს. ამ ვითარებაში, პოლიტიკურ საბჭოში ესეთი ვითარება. ყველას აქვს თავისი როლი, თავისი ადგილი, ყველა პარტიას თავისი წონა, თავისი გავლენა და ასე შემდეგ. ჩვეულებრივი პროცესია. ჩვენ ეს ძლიერი პოზიცია და როლი ყოველთვის ჰქონდა კოალიციაში. აი ამაზეც საუბრობდით მანამდე, ხო, ჩვენ ყოველთვის ვლაპარაკობდით რაიმე პრობლემას თუ ხედავდით კოალიციაში. ყოველთვის საუბრობდით დასაჩქარებელი იყო ტემპები მის რეფორმების. ოქტომბერში, ჯერ კიდევ ოქტომბერში უკვე საჯარო თქვით მანამდე კოალიციურად ჩიგნით, რომ საჭიროა ეფექტურობა, მოდერნიზაცია, გამოწვევებია, აი სუსის ჩარევა, სად ხედავდით პრობლემას. კარგია, რომ ასოცირების ხელშეკრულებას ხელი მოაწერთ, თვითმმართველობის რეფორმები გვაქვს, მაგრამ არის რეფორმები დასაჩქარებელი. ის რომ ჩვენ საუბრობდით პროკურატურის რეფორმაზე და შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმაზე, ეს ხო არ არის მარტო რესპუბლიკური იდეები, ეს ხო კოალიციური იდეები და ჩვენს პროგრამაში, კოალიციის პროგრამაში ეს ყველაფერი წერია. უბრალოდ რაღაც ეტაპზე ჩვენ რესპუბლიკმა ჩავთვალეთ, რომ შენელდა ტემპი. ეს ერთ-ერთი საფრთხე შეიძლება იყოს. საფრთხეებზე როცა საუბრობთ, რომ აი ეს ტემპი რაც გვაქვს აღებული, რომ რეფორმებისკენ წავიდეთ, ინსტიტუციონალიზაციისკენ წავიდეთ, სადაც უკვე გადაიდგა ბევრი ნაბიჯი, ხო სტოებში ხალხი. ევროატლანტიკური კურსის მიმართულება არ შენელდა. არშენელებულა. როგორც თქვენი ყოფილი თანამებრძოლები ამბობენ. აა მე მგონი რომ უსაფუძვლო იყო და ყველა სხვა განცხადებაც უსაფუძვლოა. ხო, ისინი ასევე ამბობენ, მუდმივად ხას უსვამენ კულუარული მართლობის პრობლემას დღეს საქართველოში. თქვენ ამას არადასტურებთ ასე? ჩვენ ხაზგასმული გვაქვს ჩვენს განცხადებაში დეპერსონალიზაცია და ინსტიტუციონალიზაცია, რაც ნიშნავს ინსტიტუტების გაძლიერებას. ანუ პერსონალიზაციის პრობლემა არის და თქვენ ახლა კულისებიდან მართლა დეპერსონალიზაციას აღიარებთ როგორც ერთ-ერთ მნიშვნელოვან ყოდა ბევრი წინ გადადგმული ნაბიჯია და პროგრესი ამ თვალსაზრისით. დღეს საუბარია რომ კულისებიდან მართვა მინდოს ესეთი ფრაზოლოგი ჩვენ არასოს არ გვისაუბრია, ლაპარაკი არაფორმალურ მართლობაზე, თუმცა მართლობა ნიშნავს ყოველდღიურ 24 საათი ყველა გადაწყვეტლებაში ჩართულობას ადამიანის. მართლობა სხვანაირად რაღაც თვეში ერთხელ მოიკითხო და რჩევამიცი არ ნიშნავს მართვას. მართვა არის ყოველდღიური ჩართვა ამ პროცესებში. თუ დეკლარირებულია და ამაზე ლაპარაკობდა კიდევ ეს პრემიერი, რომ მას ყოფილ პრემიერთან აქვს შეხვედრა, რჩევასაც იღებს, საჯაროც არის ივანიშვილის რჩევები, ამაზე თუ საუბრობთ, არ არის ეს დაფარული, რომ ის საჯაროთაც აკრიტიკებს და საჯაროთაც აძლევს რჩევებს ხანდახან, მას შეუძლია ამის გაკეთება. მაგრამ რაც შეეხება მართლობას, მე ვფიქრობ მართლობა არის მართვა. ყოველ დღე როგორც ჩვენ ვმუშაობთ, ისე ვმუშაობ. მაშინ ჩვენ უკვე ბუნებრივად გადავედით ჩემ აკვიატებულ შეკითხვაზე. იმ შემთხვევაში ჰიპოთეტურად წარმოვიდგინოთ, თუ კი ერთჩვენერ დღეს ბიძინა ივანიშვილი გადაწყვეტს, რომ საერთოდ შეეშვას ქართულ პოლიტიკას ნებისმიერი ფორმით, მათ შორის რჩევების მიცემასაც, მათ შორის კრიტიკასაც. საერთოდ გაქრეს ქართული პოლიტიკური ლანდშაფტიდან და ასევე საზოგადოებრივი ლანდშაფტიდან საერთოდ. ეს თქვენთვის შესაძლებლობა იქნება თუ საფრთხე? ანუ რესპუბლიკური პარტიის თუ ეს? დღეს რა ვითარებაც არის, ის არ მართავს, ის არ ერევა რესპუბლიკური პარტია თავისით იღებს. ანუ დღევანდელი ვითარებაც თქვენ წერა გამერჩი პასუხი. მაგრამ ჩვენ გადაწყვეტილებებს გაქრეს. კი ბატონო. წავიდეთ საქართველოდან და დაკავდეთ სხვა საქმეებით. შეიძლება ხობი ხო შეიძლება? როგორ შეიძლება? მე ამას არ განვიხილავ საფრთხეთ. არავითარ შემთხვევაში, მაგრამ დღეს ბიზნესი ნაშვილი პირდაპირ ჩართული მართლობაში არ არის. და ვითარება არის შესაძლებლობები გაგეზნებათ რომ დადაყლაპოთ ქართული ოცნება? შთა ასე ვთქვათ შეიძლება. მე მგონი ამის მიზან მიმართული გეგმა რო კონდეს რესპუბლიკური პარტიის რომელიმე პარტია შთან თქოს მაშინ სხვანაირად ვლაპარაკებთ. ეს არ არის ჩვენი მიზანი. ჩვენ ვფიქრობთ, მე ამის მჯერა, რომ ყველა პარტია კოალიციაში უნდა იყოს ძლიერი თუ ვლაპარაკობთ ძლიერ კოალიციაზე. ჩვენ დღეს ვზრუნავთ იმაზე, რომ კოალიცია იყოს ძლიერი. რიტორიკის განაშო. ეხლა თქვენ ეხლა message box-ით მელაპარაკეთ. არა, კოალიციური სიძლიერე ნიშნავს ყველა პარტიის სიძლიერეს. ჩვენ თუ არ ვიზრუნებთ პარტიების სიძლიერეზე, ჩვენ ვერ ვიქნებით ძლიერი კოალიცია და ჩვენი მიზანია ვიყოთ კოალიციაში. ჩვენ გავაცხადეთ 2015 წელს. საფრთხე იქნება თუ შესაძლებლობა? ერთად მივდივართ. არაფერი არ შეიძლება. არ მე ვფიქრობ, რომ არაფერი არ შეიძლება. არ ეს საფრთხე არ შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ის არ არის პირდაპირ ჩართული და რჩევები პრემიერთან არ აისახება რესპუბლიკურ გადაწყვეტილებებზე. ჩვენ
რესპუბლიკელები გადაწყვეტებს ვიღებთ ჩვენ, ჩვენი გადაწყვეტილების წყარო არის რესპუბლიკური პარტია. ნებისმიერ რესპუბლიკურ გადაწყვეტილებს. ამიტომ ჩვენთვის ჩვენი გადაწყვეტილებებში ეს გარე ფაქტორები არის ფაქტორები, რა თქმა უნდა, მაგრამ გადაწყვეტილება მიიღება რესპუბლიკურ პარტიაში. კი ბატონო, შევფასოთ შესაძლებლობები. შესაძლებლობებიც უნდა შევფასოთ, ხო? შესაძლებლობები ალბათ რაც ჩამოვთვალეთ, სიძლიერეზე ალბათ ცოტა ნაკლები, ალბათ 6. 6. 7-6 ახლოს შევაფასებდი, იმიტომ რომ ჩვენი სიძლიერე უკავშირდება რაღაც შესაძლებლობას. კი ბატონო, ჩვენ უკვე შეგვიძლია შევაჯამოთ, მე ვიღოთ ჯამური სვოთქულა, ეს არის +7. ეს უბრალოდ პარტიის სოდანალიზმი მოხდა +7. +7. ხო, ეს სუბიექტურია, რა თქმა უნდა. ეს არის თან არასიღრმისეული სოდანალიზმი. ეპიდემიური რეალისტური. რეალისტური. ხათუნა, ტრადიციისამებრ გადაცემის ბოლოს მე უნდა გაჩუქოთ თქვენ ციგნი. ციგნები მეყვარს. ეს არის თომას კენელის შინდლერის სია. ეს არის ამერიკული გამოცემის სახელწოდება. ორიგინალში ამ ციგნის სათაურია შინდლერის კიდობანი. ну, на самом деле, сигн ძალიან популярული გახდა მას შემდეგ, რაც სტივენ სპილბერგმა გადაიღო თავისი ცნობილი ფილმი. ამ რომანის კითხვის დროს ჩემთვის სულად ნათელი გახდა, რომ ოსკარ შინდლერი ძალიან წინააღმდეგობრივი ფიგურა. ერთის პრივეს, რა თქმა უნდა, კარგ საქმეს აკეთებს, როდესაც შველის ებრაელებს, პოლონელ ებრაელებს და ფიზიკურად ვთქვათ მათ სიცოცხლის გადამშენებლად შეიძლება ჩაითვალოს, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის ძალიან პრაგმატული კაპიტალისტი, რომელიც იღებს ძალიან მერკანტილურ გადაწყვეტილებებს, ის აშენებს საკონცენტრაციო ბანაკს, რომელსაც ამუშავებს როგორც საწარმოს, შიპსს, ეს ებრაელები მასთან მუშაობენ მის გამდიდრებაზე. იგი ნიშნავს ამ საწარმოს ხელმძღვანელად ერთ-ერთ ასევე ებრაელს, რომელსაც სულაც არ ეპეტნაება ოსკარ შინდლერი, მაგრამ იძულებულია მისი დავალებები შეასრულოს. და საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, ბოლოს ყველაფერი ეკითხება, რომ ხდება ოსკარ შინდლერის ტრანსფორმაცია აბსოლუტური და იგი მარტო შეიძლება მას ვერ დავარქოთ გმირი, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლეს იგი გადაარჩენს. საინტერესო ციგნი ერთი სიტყვით ჩუქნით ამ ციგნს. თქვენ როგორ თქვენ ადამიანის სიცოცხლე ყველაზე მთავარია. როგორ მიგაჩნიათ თქვენთვის იყო კოალიცია ივანიშვილის კიდობანი, ივანიშვილის სიაში მოხვდით და ეს იყო თქვენი გადარჩენის პოლიტიკური გადარჩენის ერთ-ერთი პირობა? მე ვფიქრობ, რომ საქართველოს შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილება რომ შემოსულიყო პოლიტიკაში და აიფუძნებდა ის კოალიციის შემადგენლობა, რომელიც არის და მას პირველ პარტნიორებად დაასახელა თავისუფალი დემოკრატიული რესპუბლიკელები, რკვებიღო სწორი გადაწყვეტილება და აუცილებელი იმის შესაძლებლად, რაც საქართველოში ხდებოდა და ესეც მოხდა. მაგრამ ეხლა გვაქვს ახალი გამოწვევა. ერთი იყო გამოწვევა, რომ შეგეცვალა ხელისუფლება, კარგად გაუმკლავდით, მაგრამ ეხლა არის უამრავი სხვა ტიპის გამოწვევა, რომელსაც სჭირდება სხვა ტიპის მუშაობა. არა რაღაცის წინააღმდეგ, არამედ ერთად შეკრულოთ რაღაცისთვის. იმედი მაქვს, რომ ასეც შეუძლებთ.